მინდა ვაფშე სხვა რაღაცაზე რა. რა მოვიწევს, მაგრამ რას ვამბობ, იცი რომ ნოლიდან რომ დავიწყო, შეიძლება უფრო გასართობი იყოს, ხო? შეიძლება ვცადოთ ნოლიდან. მოდი. თუ არ გაასწორა, მე წავედი არა, ფიზიკა, პროსტა მე ეგრე გავიგე თავიდან რა. ბიჭო, ხო, სიმღერა რო გითხარი, იმიტომ გითხარი, რომ მე ღამეს მაშობი. მოდი მაშინ არტინგუნი რო თქვი, რამ ეგეთზე წავედი, კინა? რაც გამოგვივა. არც ვიფიქროთ იმაზე, რა ქვია, ატინგუნი, რა გიჩემია, გიტარა, ბასი? მოდი ბასი. დავაი, ბასი. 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 აი ესე ჩავაყარებ. ცოტა უძიოს ისწრაფე და რა რაღაც კაი რაღაცა იყო ეს. ჩავიწერე და არა იყო რა, მე ხვანდი იყო, არა უშავს რა. მე მგონა მე უშვებოდი მაგ. მე ვიყავ, მე იყო ხო? გიტა ჯეკი მაქვს 20 წლის და მაგას ვიყენებ. ნორმან და ჩავიდახო ეს. კაი მომენტები იყო ხო ერთ კი. აი რაღაცები იყო ძალიან ელექტრონულში წავიდა. ხო. კარგი, ეს რო არეულდები მაგას რა მოხდება და უცებ მაგაში გადადის ტუტუ. თუმცა როკი რა ხო ელექტრონული. ხო. კაია. კაია. რაღაც მოგეტებ სიმღერა. ზუსტად რასაც შეიძლება უფრო ის უნდა ანუ რა ხო, რა იცი მოწიო შიფტერი მაქვს თუ არა არ ვიცი, იცი? მაგრამ შეგვიძლია იცი როგორ გავაკეთოთ, პირდაპირ ავუწევთ ბიჭს. 12 გავუწიოთ? არა, იმიტომ რომ ორიგინალს. ან ოქტავს, ან დაბლით ოქტავს, ან მაღალითაც და მაგარი ისა რა ქვია, აღმოსავლური ტექნიკა რა. მაგას ვადებ, ეს პირდაპირ ხდება როგორც ხვადიდებს რა ამის ხმის, აი შეიძლება არ მოუხდეს რა. არა, მოუხდება, მაგრამ ვიცი ეს კაი, ეგ ძალიან დოსის რო იყო რიტმიკში იმენა. ო, მინდა კიდე გავაკეთო. კიდევ ერთხელ გავაკეთო. ჩავცლი აქ. ეს იქ ასწორა იყოს. კაია, გასართობი იყო ძალიან, კი. ა პროსტა რაც გამოდის გამოვავა თუ რა. ხო რა. ეგ ფილოსოფია კაია. რაღაცა ეგ. კაია. ცოტათი ისე ვარ ხოლმე, უბრალოდ რა ქვია. გონია რომ მე ვერ ვაკეთებ კარგ რაღაცას თუ რაღაც, მთელი დრო ეგრე ვარ ხოლმე. ანუ აი კაია რა. რაღაც მომენტში, რაღაც გამოვიდა თუ რაღაცა. როცა გონია რომ მაგარი ხარ, ხო მორჩი რა. შო. აი ავითმობ და მე აღარ სწავლობ, აღარ მიდიხარ წინ, რაღაცა. შენ თავზე კითხვა უნდა გქონდეს რა. ხაჭაპური, რას ამბობ? ჰა? რას ამბობ იმაში სიტყვებში? ეს იყო შენი თახი ესა კლუბ-მედი ხო იცი? სად? კლუბ-მედი. არ ვიცი. ფრანგული ისა ეგ არა? კლუბ-მედი. იცი? ის კუნძული, ქალაქები ვით აქვს აშენებული დასასვენებელი, ტურისტული ისინი დასიენიც არის, ყველაფერია შიგნით რა. მაგალითად დომინიკანებში აქვს ეგეთი მთლიანი კუნძული მაგალითად და რო ჩადიხარ, ხო ჰოტელი რო ყველაფერი და აი გასართობიც იქ არის, ჰოტელიდან არ გამოდიხარ ვაფშე. ეგ არის კლუბ-მედი რა. ეგ აკეთება ევროპელი ძალიან მიდელკლასი და ეგ ფასაფრანგეთად მაგ დადიოდნენ რა. თავიანთი ძველი ისა რა ქვია, კოლონიები სადაც ყავდათ, იქ აკეთებდნენ მაგ იმას? არა, ყველგან აკეთებენ, მაგალითად ტუნიზიაშიც აქვს. ხო და არა, როგორი კომპეტენცია, დასასვენებელი არის, აი დიდი კომპლექსებია ტურისტული რა, ძალიან, აი მაგალითად ნახე, აი ეს მთლიანი ისა რა და მიდიხარ და სახლი გაქვს და ბასეინიც, აი ხალხი არ შემოდის შიგნით რა. ანუ welcome ამ ადგილას. ხო რა. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. და რაღაც ბარშია იმენა ეს ნახე რა ხელა არის კომპლექსია რა, ნუ ეს არის ტურისტული ისა. აქედან არც გადიხარ, ხალხი არ შემოდის და მარტო მაგ ხალხთან აი რაღაცნაირი სიგიჟეა რა. და როგორც ის მაგაში ძალიან ცუდი რაღაცნაირად რომ ეს მიდელკლასი ევროპელები თან ღარიბულ ქვეყნებშია ესე დაახლოებით და იქ არც გადიხარ გარეთ რა და ხარ მარტო იმაში და ეს რაღაცა მაგარი ისა არის. კომედია. თავი კაია. მე აი ქართველები დადიან თურქეთში მაგალითად ეგეთ მოდებიან იტალიაში რა. ხო რაღაც მოწყობილი ყველაფერი ხო. საერთოდ და ჩამიდე და რაღაც იქიდან არ გამოვიდნენ. ხო. კომედია მაგის უკეთესი ვარიანტია. ხო რა ხო მაგათი გამოგონილია და იქ რომ მოგზაურობ თუ მოგზაურობ. ვერ რომ ეგ არის იმიგრანტის პრობლემა რა. წახვედი ერთხელ, წახვედი რა, დაიწყე. ხო. სამ გაჩერდე რა. ვერ გაჩერდე, ვერას ვერ ნახავ სახლი, სადაც კარგად იგზნობ, წასული ხარ, უკვე გადაწყვიტე წასვლა რა. და არის ჩემი ადგილი უკვე და ეგ ძნელია რა. მაგალითად მილოს ფორმანი რო თუ სამაგარი რეჟისორი. კი, ვიცი. მაგი ხო ეს ჩეხია და მაგაზია ყველა ტიპს აქვს სახლი ნაკლები ისეთ რეგიონში, რომელიც გავს ჩეხეთს რა. იქ როგორც აი ცოტა ისეთი ცხელი ვარ ჩრდილოეთ ევროპის და არ და ამერიკაში ხო ძალიან პერიოდი შეიძლება ყველაზე მაგარი ადგილებში სხვა, მაგრამ იქ უფრო მახსენებს. ის რო ახსენებს ესე იგი ასე. ხო, ვიცი ეგ რა გულიაში ყველაზე ამას ისეთი ტროპიკული ჰავა და რაღაცა მიმართება რა მეთქი რა. გურიდან ყავს ოჯახი, კახეთი გავაგეთ რა. კახეთი და გურია? ხო. მე სამე კვარაცხელია ვარ. სამე ეგეთია რაღაცნაირი სიმწვანე რო არის ხას რაღაცა. ხო. და სკოლაში მახსოვს მისა მაგარი გიჟი მხატვარი ყავდა საქართველოში რა. ჩინგის ხანს ვეძახდა. ჩინგის ხანს ვეძახდა. ეგ უკვე რომ მაგრამ მაგარ ჩამშა რა. მწვანე ხათანს ეგ მხატვარი იყო რა და და მწვანე ფერი არის ყველაზე რომელიც გამშვიდებს რა და მავშვობით არ შეიძლება მანაგირება მე ვფიქრობ მწვანეს მოხდა კი არას მავშვიდებს და მშვიდდებოდი ვფიქრობ რა. და იქიდან მოყოლა მგონი რაღაცა ეგ მწვანეს რო ხედავ. მაგრამ ეგ არ იარსებებს რა. პლანეტა უყურდებაო და როგორ გავაგებოთ ეს პლანეტა უყურდება ხარ რაღაცა უნდა კავშირო მაგალითად ჰაერში და ეს დაფარავს და აღარ გვექნება მზე და ცა აღარ იქნება ცისფერი, მაგრამ მე მიხვდე რომ დაგვეხევა რა. მაგალითად ეგ არის ევროპის დასავლეთ ჩრდილოეთ კუნძულებში, როგორც ტრიუსებში ხო აი მზე არ მოდის. ზამთარში მზეს ვერ ხედავ, ცა არ არსებობს და როგორ ახარ იცი? ცუდია, დეპრესია. ვერ ხვდები რა გშის თავიდან რა, მაგრამ იგი არის რა, ანუ ცისფერ ცაზე იმას ვერ ხედავ. მაგრამ სხვანაირ მუსიკას აკეთებ, რომ დაადო. მაგას მოყვა ბრიუსელში მთელი. ალტერნატიული სცენა იმან ის რა რომ სიციოში და შუქი კი არის, მაგრამ უშუქობა რაღაცნაირად რა. როგორ მუსიკას იმაშვებიან, რა ქვია, პოსტპანკისავით რაღაც ან ძლიერი ტექნო ან რაღაც ეგეთი ხო? კრაუდ-როკი არის ძიმე და აი თან ძიმეც არა ელექტრონული და ძალიან აი ნოისი და ეგეთები რა. მაგრამ შეეფერება რაღაცნაირად ბრიუსელს. ეგეთი ქალაქი არის და პარიზს არა, პარიზი სხვა პუნქტია, პარიზს გააჩნია, გარეუბანში და იმაში ხო კი მარტო ქალაქი ძალიან ოფსაქალაქია რა კი, კი, ყველაფერი კარგად გადაგებული რაღაცნაირია ხო. ბარსელონაც ეგეთი არის რაღაც პუნქტში. ეხა უფრო და უფრო ეს არის, რა ქვია, ანუ ყველგან იგივე მაღაზიები, იგივე კაფეტერია, რაღაც მაკდონალდს თუ რაც ქვია, არ ვიცი, ანუ ყველგან ერთ და იგივე გაიჭითავს და ბევრი ტურიზმი და რაღაცა. ანუ რო ჩავედი მახოს ეგეთი, ანუ ტურისტული ყოველთვის იყო. ძალიან მაგარი იყო ადრე. თან ესპანეთში იყო ადრე 96 97 რა რა. სიგიჟე იყო და მე მის ვერ ჩაწყნარდა რა ჩემი ძალიან მაგარი მეგობარი მხატვარი იგნასიო გარდია მადრიდელი და იგი ძახის ხოლმე რა. სონო მას როგორ ძახის. ეს მსხვილი ვარ თუ ის რა გაგიჟებული თუ რა მაგარი იყო ადრე და დღეს რა ხდება. ხო, სადაც რაღაც მაგიდან მოდის ძალიან ფერადია და აი რაღაც თავისი ქონდა და უცებ ძალიან ის გახდა, ეგეც პოპი გახდა თუ რაღაც და ყველგან რაც სხვაგან რაც ხდება იქ შემოიტანეს აქაც და უკვე დაკარგა თავისი ქორ მთავარი ის რაღაცა კაპიტალიზმი შეჭამა, აზე როგორც სკვატები რო იყო ადრე და ეხლა გახდა ეგეთ ადგილებში დადიან დუბაიდან ჩამოსული ხალხი რა, ვისაც ვერ იტანებ და oh my god და მგონი მოწყობილია რა, ვითომ ისა პალეტები რო აქვს, ხო იცი? ის მაგის გარკვევა გაკეთებული რა. არა და მაგას აკეთებდნენ, იმიტომ სხვა არაფერი არ ქონდა და მიდიოდნენ. და ხა ისა მინაგვებს არ წმევდნენ რა. არა ეხა უკვე ბიჭო ხო, პორტუგალიაზე მქონდა ცოტა, ანუ პორტუგალიაში ჩავედი, გამახსენა ეს ბარსელონა უფრო ადრე. ეხა არ ვიცი როგორია პორტუგალია. პორტუგალია ცოტა უფრო ნელა იმას მიდის მაგათკენ. თქო ჯერ არ არის ეგეთი. თან ძალიან წყნარები არიან პორტუგალიელები. ეგეთი წყნარები არ მეგონა რა. აი როგორც ფესტივალზე უკრავდით, ცოტა პორტოს მაღლა რა და მე ხო ეს ორი ესპანელი იყო ნახევრად. პორტუგალიელები არიან ძალიან წყნარი ჰიპსტერად ტიპები და ჩუმად არიან და მიგვიდა რა მაინც სამხრეთ ევროპაში ხარ. გვერდი არიან. გაიჩნდა ესპანური. ყვირილი რო წავიდა. ამათან ძალიან ხო იცი არის ვასებათ ესპანელებს რაღაცნაირად. თან ესენი როგორი არის ბავშვები, თან ფრანგები არიან და ხომ მშობ მამები ყავთ ორივეს რა ესპანელი და რაღაცნაირად წარმოიდგენა აქვთ მაინც იქაურებიც არ არიან თან და საჭმელზე სატრაკებენ ის რა არის რა. პორტუგალიურ საჭმელზე? ხო. ძალიან ნამდვილია. ეჭვმიაო რა ის კონკურენცია რაღაცნაირი რა. ანუ შენ ის ხარ რა ქვია, ტურში ხარ, გადიხარ აქეთ, იქით გრახშინაც. კი. და შენ თვითონ აწყობ ყველაფერს და შენ თუ ვიღაც ყავს ვინც. ოკეი. ვა. საჭიროა ესე იგი. მეც კი მაგ გავატებ ხოლმე რაღაცებს რა, როგორ იცი? კონკურსს რო აკეთებ რა როგორ მიდიხარ მაგას ვეძახით ხომ რა, სადღაც ქვეყანაში ვარ დაკრული, თავიდან ჩახვალებს და ეს ადგილას დავუკრავ, ხალხმა რო გაგისმის რა. და მე გჭირდება ბუკე რომ კაი ადგილას დავუკრა თორე. ეგეთი ბევრი დამიკურია რა, მაგრამ თან ძნელია ეგეთი რა, მიდიხარ არც ფული გშევა რაღაცნაირად შენ. ხო. გეხარჯება რა, მაგრამ ისა ინვესტიცია რომ მე გააკეთო, მე გაგიძახონ და არა, კაი იყო რა, თორე ისე დენად ალგორიტმი დღესდღეობით ჩაკეტილი ყველა ქვეყანა, რომ ვერც გადიხარ რა. აქ რო ხარ Spotify-ში შემოგთავაზ აქ რო ხო, Google-ზე შეხვალ, მარტო აქაურ საიტებს შემოგთავაზებს, გახვალ, გადახვალ გვერდზე ქვეყანაში, მარტო იმას და ადრესი ხო მაგარ ინტერნეტში, რომ ყველა ერთიანად შეერთა და ეხლა უცებ ჩაიკეტა ყველა თავის ყველა ალგორიტმში არა, არ შემოგთავაზებს და ვერ გადახვალ იმენ ის აღარ არის რა. აი და მიგდე მაგიდან მომდიო რომ ეს 2010-ში რო დაიწყო, აი მთელი ყველა მეც მანდ ვიყავი ბლოგები და რაღაცეები რო იყო ბლოგს, მაგას დაწერდა უცებ ბლოგს და რაღაც მაგამ გახსნა მუსიკა მაგრამ რა და მოდი ყველაფერს მოუწმე და თვი რა მაგარი მუსიკაა იქაც და აპაპა აურიოთ რა. ეხლა ისე ვიკეტებ. ხო. 2012 იყო ჩემ მე რო გამოვშე პირველი EP და ძალიან ადვილად დაიწყო, ანუ არაფერი არ ჭირდებოდა, რაც კონტენტის გაკეთება არ ჭირდებოდა. ანუ პროსტა მუსიკა გაკეთე კაი, ვიღაცამ დაწერა ბლოგში. ხო და მუშაობ რა. ანუ გადის. ალგორიტმი მარტო შენ ქვეყანას გაუშვებს, რო ფიქრობს ესეთი ტიპია და რაღაცა ესე. ჩაკეტა რა მუსიკა რა. კი, მეც მაგალითად ძალიან მიჭირს. დღესდღეობით მუსიკის მოძებნა და უკვე რადიოებზე გადავა. ბიჭო, KXP არის ეგეთი კაი ისა. KXP კაი ეგეთი ხო იყო. მაგრამ YouTube-მა ხო მუსიკა კიდე მოკლა რა რეკლამებით რა. კი. მაგის გამო აღარ ახლა YouTube-ზე მაგალითად. თავი ჩამოიხსნეს რა. თან ისიც ვარ შეგიძლია აი ტელეფონზე ხო უსვენ. გამოცდა. ხო, მაგრამ ხო, მაგრამ ხანდახან აკეთებს ხოლმე. ხანდახან აკეთებს. დაიწყო მეთქი. მე ცოტათი გაგასინჯებს რომ აი ნახე კაია, მე გეუბნები რომ უნდა გადაიხადო თვიურად რაღაცა. Spotify მირჩევნია მაინც. Spotify მეც მირჩევნია, მაგრამ რაღაც მოჩი YouTube-ი, ანუ Spotify მუსიკის სასმელად კარგი არის, მაგრამ YouTube-ის ალგორიტმი უფრო კარგი მეჩვენება ვიდრე Spotify-ის. კი. Spotify-ის კიდევ რთული რაღაცაა. მე როგორც აქვს ძველი სიმღერები დადებული, რომელიც Spotify-ს ეს არ არის რა. ხო. და ხანდახან ეგ გინდა ხოლმე რაც მელანქოლიური რაღაცა რომ ის გინდა.